ჩვენი სტუმარი ყველასათვის საყვარელი მონატრებული მსახიობი ბატონი ტრისტან სარალიძე, მეგობრები, შეეგერეთ. როგორ ზანდები ბატონო ტრისტი? რა ვიცი, არ ამიშებს. კარგი, არა გიშავთ. ესე იგი, არ მათქვევინეთ რომ ძალიან კარგი. კარო გეთქვათ, კარგად ვართო, გეთყოდი ძალიან კარგი. კარგად ვარ. ძალიან კარგი, ხო და მიხარია და გვიხარია. ჩემი აზრით თქვენ ხართ რობერტ დენიროზე მაგარი მსახიობი. აი, ოღონდ მართლა. კაი ახლა ვინ? მართლა გეუბნები ბატონო ტრისტი, ახლა მე რობერტ დენიროს ნათამაშები რაჭველი პერსონაჟი არ მინახავს ჯერ. გინახავთ იმას, მე არ მინახავს ახლა. თქვენ გითამაშიათ ფაქტიდან შეცდომს და უფრო მაგარია. იცი, მაგრამ ახლა გამომაყოლე დენირო ბაზარში და რომელი უფრო პოპულარულია, მე ვნახავ. აი ჩვენ ბაზარში გამომყოლე დენირო. მაგას ჩემი აზრით ისევ ჯობს ამას დავჯერდეთ, რომ რაჭველი არ უთამაშია. ისნობენ ბაზარში მაგას, არ ისნობენ? მე ეჭება. მაგრამ კი ისნობენ, მაგრამ არ დაუკლებენ თქვენ დაგიკლებენ. ხოდა მაგაზე მიდო, მოკა შეიძლება. აი ბატონო, ზანეს. ერთხელ ჩემმა მეუღლემ დამირეკა რომ ისაო ბაზარში გამოიარე რაღაც წამოიღე კიტრი პამიდორი რა და ისა და კარტოფილი წამოიღე არა გვაქვს სახლში რომ შევედი ბაზარში კარტოფილს ყიდიან რა ისე სადაც ის არის ადგილი სადაც გასულ კარტოფილი იყიდება და მივედი და რა ღირს მეთქი და მაშინ ახლა იაფობა იყო და 50 თეთრიო მაგრამ თვითონ კარტოფილი არ მომეწონა და გავიარე ეს ხო და ახლა კეფაში ხო იცი არტისტი ხარ და გესმის რა კეფაში. ბიჭო ვერიცანიო ვინ არისო? ვერაო ამანა თქვა და ბიჭო ტრისტან სარალიძე მსახიობი რო არის. ვაიმე ბიჭო როგორ მიყვარსო შეწუხთ ახლა ეს კაცი და ბატონო ტრისტან მიზახის მობრძანდით, მობრძანდით, მოხედ რა იყო მეთქი და მობრძანდით წონაში არ მოგატყუებთო. მე უთხარი ბიჭო 800 კაცს ვატყუებ ერთ საღამოს და ამ ტაში მიკრავი. რა უნდა მომატყუო ახლა 3 კილო კარტოფილს ვყიდულობ, ახლა 3 კილო კარტოფილში რა უნდა მომატყუო? რა უნდა მოიტყუოს რა რამდენია რეალურად? სიყვარული ყველას უნდა. ხარება და გოგია, სიყვარული ვენახში, რუსთაველის თეატრის მსახიობი ბრძანდებით ბატონო ტრისტან, ხო და დროის უმეტეს და ცხოვრების უმეტეს ნაწილი ვენახში რატომ გაატარეთ? ცხოვრების წესია ეგრე. არა, მითხეს უყარაულეო და ვეღარ მოვშორე. აა, გასაგებია. მე და ახლა ასე იცი. მე და ახლა ციკ ვიყო რამოდენა ყურძნის მეპატრონე ვიყავი კაც. ბატონო ტრისტან, შეხოთაშორის თქვენი, ესე იგი, ძველი ფილმების თანამედროვე ვარიანტების გადაღებას აპირებენ. ახლა მე გეტყვით რამოდენიმე ვარიანტს, მაგალითად პარლამენტში ყოველას უნდა. საინტერესო. კი, კარგი იქნება. აა, მიდიოდა ნაცების მატარებელი. ეგეთი მე მგონი დიდი ხნის დასული. კი ბატონო, კი სადღაც იქ ცოტაღა დარჩათ და ხარებიკო და გოგლიკო, ანუ ორ მთაწმინდელ ბაბულიგზე რაღაცა ეგეთი. აა სიყვარული შუა სკვერში. შვენიერი იქნება და აა ყველაზე ნაცები მსოფლიოში. ну, ეგეთი ვარიანტებია. დავალოდოთ, ნახოთ რა იქნება. ну, ფიქრობ საინტერესო შეიძლება იყოს. ყველაზე სტრაფები მსოფლიოში გადაღებები გაიწელა ხო? ძალიან, ხო? პრინციპში კი. კი, ხო? სამი ფერული. და სამი მაშინ ამდენი ხანი არ გაძლებდნენ არც ტექნიკას, არ გაძლებდნენ არც არაფერს. სამი თვეს იყო ძალიან დიდი. აჰა. ძალიან. მაგრამ ყველაზე კარგი რა იყო, ცირო. რაჭველებმა მერე მიხვდნენ, რაზე ვხუმრობ. ძალიან სიამოვნებდნენ გადაღებაზე. აი ეგეთი სიამოვნებით არ უყურებდნენ სცენებს რო ვიღებდნენ. მე რა უცხოდ გაბრაზდნენ რომ დამთავრდა ფილმი, რა თქმა უნდა. მე თქვა უყურებდით კაცო. აკამბე სამი წუთი მივიღე და სხვადასხვა გაგზელება გადაიღეს ახლა მაგ ფილმის საქართველოსში ფორსაჟი 9. აა. ხეა, ხო, ნუ იგივეა რა Fast and Furious. ტანკებია ცოტა სხვაობა თუ. ხო, ხო, ნუ მაშინ ბევრად ძვირი ჯდებოდა. ახლა ისეთი. ბატონო ტრისტან მეილი თუ გაქვთ? არ ვსარგებლო. მე გაგიკეთეთ თქვენ მეილი, ხო და გეტყვით, რა ვიცი, ახლა დღეს 21 საუკუნეა, შეიძლება დაგჭირდეთ, ესე იგი, ტრისტან წერტილი სარალიძე მოკთა ზაღლუკა gmail.com. კაია. დიდი სიამო. ხო? ჩვენიერია, გამოგადგება თანიზეთია. ბატონო ტრისტან, ასაკი შეგეპარათ თუ გინდათ ისე სიყვარული? ახლა სიყვარული როგორი რამეა, იცი რომ ჯერ ესერთი არც იცი როდის დაგემართება ეს. ხო, კი ბატონო. როდის შემოგიტევს. ხო. და ასაკი არ გააჩნია სიყვარულს, ხო ამბობენ? კი, ამბობენ.
მეც ამას ვეთანხმები. ესე იგი, ასაკი ხელს არ გიშლის, სათქმელად ძალიან კარგია. ბატონო ტრისტან, ახალგაზრდობაში იზოლდებში თუ დაძრებოდით ხოლმე? ჩვენ ახლა მაგალითად ძალიან გათამამებული ვიყავით იმ ხრივ, რომ ძალიან ხშირად მიწევდა მე უცხოეთში მოგზაურობ, ძალიან ხშირად რუსეთში, ძალიან ხშირად გადაღებები იალტაში, აგვისტოში. კი, იალტაში კარგი იზოლდები არიან, როგორც ვიცი. აი, გელასაგან. შედა რა კონესა აღმოხდა გელას, ხა? კი, კი, გელას კონესა. გელა რამდენჯერ ხარ? რამდენი ხანია იალტაში აღარ ყოფილა? ვაზე გამახსენდა შეიძლება ბატონო რა თქმა უნდა შეიძლება ბატონო ტრისტან მე ჩემ მეგობართან ერთად მეგობარს აქვს სასტუმრო ურეკში დიახ ხო და სულ მეპატიჟება ყოველ ზაფხულში ხოლმე და წავედი ერთ ზაფხულსაც რა ურეკში ძალიან მიყვარს იქ ბევრს ვიცნობ უკვე თავს მაგაზდით რაღაცა кейფები ოჯახში მიწვევები რაღაცა ისა და ჩავედი და ჩემ მეუღლესთან ერთად ვარ და პლაჟზე ვარ გამოსულები ხოდა ძალიან შვიდი საღამო, აი ნიავიც კი არ ქრის რა. მზე შვიდი საღამო, შვიდი ზღვა რა გინდა მეტი. და ტავჩანზე ვწევართ მე და ჩემი მეუღლე ესე და უყურებთ ამ მოლივლივე ზღვას ესე. და უცბად იქნება აფრინდა პარაშუტი ესე. დიახ. ხოდა მესმის ახლა ყურში ჩემი მეუღლე მელაპარაკება. ტრისტო, ტრისტოს მეძახის. ტრისტო, რა იყო მილთხარ? როგორ მინდა იმ პარაშუტზე დავჯდე და გავფრინდე და ქალო მეუთხარი 60 წლის ქალი ხარ, ნუ გადამრი ახლა, რა გინდა პარაშუტი, ანუ ჩამოვარდე, ან რაღაცა, როგორც იციან რა მეულება, მაგრამ შეუტია და დაჩერდა ხმაღარა მოუღია და უკვე მოვიდა სადღაც 12-ის ნახევარია და წავს მზე და უნდა წავიდე სახში რა ვიფიქრე და წავედი ახლა და უნდა ჩავყოფე ხამ წყალში და მეცივა ცოტა წყალი რა კი არ იყო ტრადიცია, მაგრამ ცოტა მეცია და მეთქი ნაპირზე გავყვები, ესე ნიჟარები მაინტერესებდა, აკვარიუმი მაქვს სახში კარგი და იმისთვის მინდოდა ნიჟარები შემეგროვებინა და ესე სეირნობი წავყევი, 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 წავყევი ამ ნაპირს და რაღაცა დაახლოებით 1 კილომეტრი მაინც გავიარე ჩემ მეუღლიდან იქით. და უცბად აღმოჩნდი, კაცოა საიდანაც პარაშუტებს უშვებენ. აჰა. ამ ეს ვინც ფრინდებიან და რომ დამინახეს ახლა იქ რომ მივედი და ვაიმე ბატონო ტრისტან როგორ გიყვარხა რა ჯიგარი ხო გაფრინდები მეუბნება ეს ვარა ბიჭო მეუთხარი და ვერც მოვასწარი ხო რა შემაბეს ახლა ეს ის თოკია დახვეული წინა და კატერია დაკოქილი რო დაგარტყავ ხალხზე და აიქეცი დამარტეს მაგრამ გავიქეცი და აფრინდი ამ ხალხში და მიმფრინავ ესე მაგრა თოკი არის ვერტიკალურად უკვე იმ სიმაღლეზე ვარ ასული და ბიჭო არ გაფუჭდა ეს კატერი რაღაცა გაუფუჭდა ვეღარ მიდის ჩამოვარდი თუ ამ პარაშუტით ნუ ახლა კი არ რაფერი არ მომივიდა პარაშუტია ჩვეულებრივ ჩამო წყალში ჩავეცი ეს პარაშუტი გადამეფარა თავზე მაშველები გადმოხტნენ ეს პარაშუტი გადამხადეს ისიც მაცვია ჟილეტი საცურაო ჟილეტი ამიყვანეს ამას და წინა სვლა გაფუჭებია კატერს და იმიტომ და უკანასვლით გამოვედი თუ მომენი ახლა ნაპირთან ესე დავემშვიდობი ამ ბიჭებს აბაკარგათი ამათ მომ მკითხეს რომ რამდენი ხანი რჩები მეთქარი დაახლოებით 2 კვირა დავრჩები მეთქი და რა არისო იციო კიდე გამოგვიარებთ ავაკეთებთ ამ წინახლს და კიდე აი აუცილებლად მეთქარი მაღაზზე ვარ ახლა წამოვედი ახლა ისევ და ისევ მოვედი ამ ჩემ მეუღლესთან და ისევ შევწექი ტაპჩანზე ჩუმად ვითომ წარაფერი არ მომختار ხოდა წევარ ეს ხელები მაქვს ჩამოდებული და ახლა იმ ჩემი მეუღლე მეუღლე ტრისტო რა იყო მეუთხარი და ერთი კაცი აფრინდა წეღა გავხედე ისე მაღლა ავიდა ისე მაღლა ავიდა მერე მეუთხარი მერე რაღაცა მოხდა იქა და როგორც ძღნარი ერთი ჩამოდებოდა ვითომ არ დამიდა არ დაუნახია და ვერ მიცნო ურეკი ძალიან მიყვარს რა ძალიან ბევრი ეს პირველად რო ჩავედი ახლა ადამიანის იმაზე მინდა მოყვე რა შეიძლება ცოტა გადაუხვიეთ ახლა ჩვენ თემას რა თავარი ეგ არის ხოდა იხალისოთ და ვიცი იქ პლაჟზე რო გავედი პირველი დღე იყო ხო ვაჭრობენ ვიღაცები დადიან ზოგი ბუშწყიდის როგი რაღაცას და მოკაცო ყველაფერს ჩუქნია და გავეხვიე ბუშტებში რაღაცებში ვარ აქ მიდევს რაღაცა ნამცხრები აჩმა მომართვეს იმით რა ქვია
ჟარული თქვიანი აჭმა ხოლმე შეჭომდა აქეთ პატივს ცემ ვიღაცებს და მიირთვით ბატონებოდა არის დიდ იმაში ვარ რა შემომეხვია ხალხი და არის ერთი ამბავი მომიწერე ხელი მოუწერე რაღაცა ხელი და აი სასწაული იყო რა რომ ამოვდივარ ახლა მოვდივარ სასტუმროში ხო და მოხუცებული ხალი დგას ესეთი ვიწრო გას გამოსასვლელია სასტუმრომდე რა ხო და მოხუცებული და დამინახა ამ ხალმა ეთყობა იქ მაკვირდებოდა რა და ვაიმეო ბატონო ტრისტანო ისე მიყარხართ აი ისე მიყარხართ ისე მიყარხართ მაგრამ აბა მე არაფერი არ მაქვს რომ პატი ისე მოხედავდენიქ რომ არაფერი არ მაქვს ეგერო 200 ლიტრიანი ბოჭკა არისო მაღლა ხო და ზით არისო გამთბარიო წალიო და ხო არ გადაივლებდი აი ყველაზე მადლიანი სიტყვა მიხარ კი ბატონო რა თქმა უნდა ყველაფერი ჯობდა იმ აჩმასაც და იმ იმასაც და მაგრამ ერთი იყო საყვარელი ცხენი დადიოდა ზორო ხო და ცხენზე იჯდა ეს აი თავის იმაში მასკაში ესე და თავის შლაპით მოსასხამით რაღაცა და ესეც გამომენაცლაურა რა ვახ როგორ მიყარხარ ბატონო ტრისანა მე ზორო მე ვთქარ ძალიან მიყარხარ რაღაცა და ვარდაჭდებიო ცხენზეო და არა ბიჭო მე ვთქარი დიდი მადლობა არა ცხენზე არა არ გადმოვარდე მე ვთქარი რაღაც ფეხი მაწუხებს რაღაცა და კარგითო მაშინო და ნუ ძალიან დავმეგობრდით ერთი კვირის განმავლობაში ყოველ დღე მოდის ყოველ დღე ერთი და იგივე ტექსტს მეუბნება ხო ვარდაჭდები ცხენზე გადავირი ხო გითხარი რომ არ ვჯდები ამ ცხენზე ხო და ბოლოს ახლა დავამთავრე ეს დასვენება მანქანა ყავს გამოყვანილი ეს ბარგი რაც ამაქ იმას ვალაგებ მანქანაში რომ უნდა წამოვიდე თბილისში და რამოდენიმე ბიჭი რომელიც იქ სასტუმროში იყვნენ და რაღაცა მესაუბრებიან როდის ჩამოხვალ კიდე რაღაცა და ერთ-ერთი ცოტა ნიბრეჟნად მელაპარაკება ბოდიში რუსული სიტყვის ესე ხარზე ესე ხელს მკრავს რა ესე რა ხო უხეშად უხეშად და ბიჭო გავხედე მეთქი ახლა ამას ლეწუ ახლა ერთი გავხედე და მივხვდი თვალებში რომ ესე მიყურებს რა გაოცებული და რა არის მეთქი და ვერ მიცანიო შენ, ვერა მეუთხე. ზორო ვარ ბიჭო, ზორო. მასკა მოუსმინე. და იმის გარეშე ხარის, არც ცხენი, არც მასკა რანაირადის. სხვა შორის ახლა მოდაშია, ესე იგი ინტერნეტში გავრცელებული ეგრეთ წოდებული მიმები. ანუ ეს მიმები, ხო და ჩვენ გადავწყვეტთ თქვენ ფოტოებით წარმოადგინოთ ეს რუბრიკა, ხო და თქვენ არ იქნებით წინააღმდეგი რომ ნახოთ. ხო და მაშასე ტრისტანისტული მიმები, მეგობრები. ნახოთ. ფოტოები, პირველი ფოტო. ეს არის პირველი მიმი, როდესაც ბანკში სესხის დაფარვის ბოლო შენატანი გააკეთა. კარგი არის, ა? კარგი არის. შემდეგი. ეს არის, როცა ქუჩაში ვიღაცა მთელი გულით მოგიკითხა და შენ ვერ ცნობ. შენიერია, ზუსტად ერთი არის. ეს არის, როდესაც ესე იგი ცოლი გეუბნება სუფრაზე წავედითო და თქვენ ეუბნებით ხუთი სადღეგრძელოსაც ვიტყვი და მერეო. ან ხუთიც და მერეო, რა აი. შემდეგი ფოტო. როდესაც დილით იგებ გუშინდელ სიმთვრალის ამბებს. ეგეთი ამბავი. ხინკალი მაქვს თვალებში. კი, ხინკალი გაქვს თვალებში და შემდეგი ფოტო. როდესაც ღამის 3 საათზე მეზობელს რემონტი აქვს. ეგეთი ფოტო. ეგ არის. მოკლედ ძალიან საინტერესო მიმები იყო, არა? ბატონო ტრისტან. ძალიან. ხო, კარგი იყო. თან გამახსენდა რაღაცეები. აბა, რა გაგახსენდათ? ნუ აი, რო უყურებ. ხა. გახსენდება შენი რაღაც ყმაწვილკაცობა რაღაცა. რა თქმა უნდა, ბუნებრივია. ახლა მე პირველი სურათი რო აჩვენეს, ის იყო სიყვარული ყველას უნდა და რა. მე ვიყავი მაშინ 24 წლის ბიჭი. და გამახსენდა რაღაც ახალგაზრდობა და ეს ფილმი რო გამოვიდა ну აი იმ წუთში რაღაც საშილად გავხდი უცბად პოპულარული. აჰა. აი ვერ წარმოიდგენი რა ხდებოდა რა განსაკუთრებით როცა ჩავდიოდი ბორჯომში. აჰა. ჩემი კლასელებიც კი აი ეს გაოცებული მიყურებდნენ. ახლა ერთ დეტალს ვიტყვი რა. ახალდაბაში დავიბადე მე. როცა მოიტანეს ეს ფილმი ახალდაბაში რა თქმა უნდა წარწერა გააკეთეს რომ მთავარ როლში ტრისტან სარალიძე და ფილმი გადიოდა ხოლმე იცვლებოდა რა ყოველ დღე ახალ-ახალი ფილმები იყო იმიტომ რომ სოფელი იყო და ვერ უძლებდა დიდხანს ახლა ერთი ფილმი და იწყებოდა ერთი ფილმი სეანსი გადიოდა 2 საათზე და მე 6 საათზე და всё ეს იყო
ეს სიყვარული ყველას უნდა როცა ჩამოიტანეს. გადიოდა 12 საათზე იწყებოდა. 12-ზე, 3-ზე, 6-ზე, 8-ზე და მე 11 საათზე. ვახ, და გადიოდა ერთი კვირის განმავლობაში. მე მობეზდათ ახლა მთელი ფილმი, რამდენი ხან რამდენჯერ უნდა ნახო და მე მარტო ჩემ ნაწილებს უშვებდი. სადაც თქვენი ყავით იმაფიზოზე ხო? მე ეს დეტალი გამახსენდა კიდე. ჩემი ძალიან ახლობელი ბიჭია ტრისტანი ქვია იმასაც რა, ცოტა უცნაური სახელია და ამასაც რო ქვია იმ წუთში რაღაც ურადღებას იქცემს ხოლმე და ჩავედი აქედან და სულ ახლა უყურებენ ქალაქიდან ჩასული კაცი რაღაც პატივს ცემს ხო? ხო და ეს ტრისტანი არის ის როგორი ტიპი, იცი არაფერი თავის ცხოვრებაში არ გაუგეთებია რა, кейფის გარდა. აი არც უშრომია, არც არაფერი, არც ციგნი, არც წერილიც არ აქვს დაწერილი. ხო და ბირჟაზე ზიან და მანქანა გავაჩერე და როგორ ახართ ბიჭებო მეთქი და აა როგორ უნდა ვიყოთო, უკვე იასნია ეს. მე ვთქარი, კარგი მეთქი და მე ახლა ჩავალ ხაშურში მეთქი და ცხარს ვიყიდი და თავს თუ მოჭრით მეთქი თქვენ. ბიჭო, სოფელში ჭრითო თავსაო და ცხარს ვერ მოჭრით თავს. ბატონო ტრისტან, მოკლედ. დიდი მადლობა. გენაცვალე. მინდა გადაგიხადოთ მობრძანებისთვის. გამეხარდა თქვენი გაცნობა და იმედია კიდევ შევხვდებით ერთმანეთს. დიდი მადლობა. მე კიდევ შეგახსენებთ, რომ ჩემი სტუმარი და ბატონო ტრისტან არის.